ახლავე. ვერ ვიჯერებ, რომ აქ ადრე არასდროს ვყოფილვარ. მე ბავშვობიდან დავდივარ აქ. დედას მოვყავდი ხოლმე. აქ შევამჩნიე ჩემი პირველი ვეშაპი. ჩვენთვის ავოკადოს და ბრიუსელის კომბოსტოს სენდვიჩები წამოვიღე. მადლობა. მე მოვამზადე. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. ის ისეთი საყვარელია. შემეძლო მთელი ზაფხული მასთან გამეტარებინა და ბედნიერი მყოფილიყავი. მაგრამ იმაზე ფიქრს ვერ ვწყვეტ, როგორ მინდა რომ აქ კონრადთან ერთად ვიყო. ბილი, ნუ დარბიხარ, ისედაც შენ გამო დავხურეთ, უზი. მე არ ვყოფილვარ, იდიოტო. იმის ყურება როგორ ებრძვის ჯერემაია თავის მტერ ბავშვს არასდროს მბეზრდება. ეს ბიჭი ნამდვილი დემონია, გეფიცებით. სად არის შენი ძმა მთელი დღე? არ მპასუხობს. კონრადი ზედმეტად ბევრი დრამაა, ნიკო. ღმერთო. ფრენკ ოუშენი იქნება იარმუტის მიუზიკ ფესტზე. არ არსებობს. მამას ფირმა მუშაობს მასთან. ბილეთებს ვიშოვი. მართლა? კი. კონრადს უნდოდა იარმუტის მიუზიკ ფესტზე წასვლა. ფრენკ ოუშენი მოსწონს? გიждდება მასზე, ხო, უბრალოდ მამასთან დაძაბული პერიოდი აქვს, ხომ გესმით, მაგრამ მაინც უნდა დაპატიჟო. ჰა, მე კიდევ სტივენს დავპატიჟებ. ჰა. მოდი დავიკიდოთ და ლიმუზინი ვიქირაოთ. მოდი მამას მივწერ. ჯერ, საოცარი ძმა ხარ. ჰა. შეხედე რა მხილაა. ამას ვინახავთ. ხო, აქეთ. კარგი. სანაპიროზე დასაბრუნებლად მზად ხარ? არა, სანამ იმ ინდუმალ გოგონაზე არ მომიყვები. აი, ისე ვიღიმი. არა, უბრალოდ ერთად გავიზარდეთ. ყოველთვის ბავშვად აღვიქვამდი, მაგრამ ახლა უკვე ბავშვი აღარ არის. აღარ არის. და მოგწონს? არა. არ ვიცი, უბრალოდ ახლა იმდენი უაზრობა ხდება ჩემს ცხოვრებაში, რომ მეშინია. თუ შეხვედრას დავიწყებთ, ყველაფერს გავაფუჭებ. კარგი. თუ რამე მაინც ვისწავლე ჩემი ძვირი ფსიქოთერაპიის გამოცდილებიდან ისაა, რომ სხვას კარგად ვერ მოექცევი. თუ საკუთარ თავს არ ექცევი კეთილად. ასე გავაფუჭე ჩემი ბოლო ურთიერთობა. ეს ვეშაპია? ყოჩახ, ახალგაზრდა მდედრი ვეშაპია. ხედავ? ულამაზესია. იცი რა? მგონი ეს დესერტის ჭამის კარგი საბაბია. ხილის რულეტი? კემ, არ შემიძლია. ხომ თქვი რომ ძალიან გიყვარს? არა, ეგ მიყვარს. ძალიან კარგია, შენც ძალიან კარგი ხარ. მაგრამ მაგრამ ვიცოდი რომ ასე მოხდებოდა. მეჯლისზე არ დამპატიჟე. მაპატიე, ვაპირებდი. არა უშავს, ვალდებული არ ხარ რამე ამეხსნა. ასე რომ სულ ერთია რის ან ვის გამო. ისედაც ვიცი. ვიცი ვის გამოც. არ მინდოდა რომ შენთვის გული მეტკინა. ვიცი. ნაწყენი ვარ, მაგრამ გადავიტან. ხო. დაიჭირე მომენტი, ფლავია. იმ ადამიანთან უნდა იყო, ვისთანაც მართლა გინდა ყოფნა. და იმედია გულს არ გატკენენ. My nail tech knows how to keep a little secret. I don't wish for my success, I speak it. Walk around with my chest out and my skin smooth, I'm healthy. I'm in the mix and I'm handshaking, but most of y'all can't help me. Most of y'all ain't wealthy. Most of y'all just dress like it. I caught the vibe that y'all giving off and I'm trying. სტივო, შევუკვეთე დამატებით ჰალაპენიო. დიახ, სერ. შეფს ვთხოვე, რომ მწვანილებში ჩაიხრჩო. ხოჩაღ, ტკვიანი ბიჭი ჩანხარ. პოკერს თამაშობ? ერთი ორჯერ მითამაშია. წვილ ორიანზე გაქვს რამე თეორია? ძირითადად მაგით ვთამაშობ. ვაბანკი. ეს დიდი შეცდომაა, გამოგყვები. იმედია არ ცდები ბიჭო. არ მithქვამს რომ მთლიანად უნდა შესულიყავით. იმედია იქ ორიანია, თორემ ტესლას ფულს დავკარგავ. მიდი, მიდი, მოდი მამიკოსთან. მიდი პატარაო. არის! ბუმ! ხომ გითხარი, მომწონს ეს ბავშვი. ძალიან მაგარია. მადლობა. გამომართვი. დახმარებისთვის მადლობა. მადლობა. კარგი ბიჭი ხარ. საინტერესო იყო. I miss the spot. I miss you showing me all of your art. Either we go together or we'll fall apart. Every day is hard. I'm learning to be with just me. Up in my head it gets scary. Haven't called you back in weeks, but this is the first time I'm carefree. Feeling this way, never felt so great. Never thought I'd be happy today. Now that you're gone and out of my way. Feeling this bad, never felt so great. Feeling this bad, never felt so great. გვირგვინი რატომ გაქვს? დედას უნდა რომ ჰერმესი დახატოს, ღმერთების მაცნე. მაგარია. ვის ეძებ? ვიფიქრე რომ კონრადი უკვე დაბრუნდებოდა. სად იყავი? პიკნიკზე, კემთან ერთად. რა საყვარლობაა, როგორაა კემ კემერონი? არ მგონია კიდევ შევხვდეთ ერთმანეთს. საბრალო კემ კემერონი. სულ ასე უნდა ეძახოთ? არა. რომ იცოდე, მომწონდა. ისე დიდად გულნატკენს არ გავხარ. მაგრამ თუ ასეა, ისეთი ამბავი მაქვს, რომელიც გაგამხიარულებს. ჩვენი დედები ახლა მაგარი დაბოლილები არიან. გამორიცხულია. ჩემი საყვარელის ნექები შემიჭამეს. კორტნის არ მოუკლავს კურტი. კარგი რა, ნახე დოკუმენტური. ყველამ იცოდა რომ განქორწინება უნდოდა, სიკვდილის შემთხვევაში მის მუსიკაზე უფლებას მიიღებდა. დეივ გროლი ამბობს, რომ ნირვანას ისევ ვერ უსმენს, მეტისმეტად მტკივნეულია. მაინც ვერაფერს ვუგრძნობ. მშია. ლაზანია გავაკეთოთ. მიყვარს ლაზანია. ჯანდება, საყიდლებზე უნდა წავიდეთ. შეხედე. ეგ რა არის? გემრიელია. კარგია. ცუდი არ არის. ჯანდაბა. ხომ გითხარი? ჩვენი ლამაზი შვილები. შეხედე რა საყვარლები არიან. შენ წამომყევი. დაგხატავ სანამ კარგი განათებაა. კარგი დედა, წამოდი. რას აკეთებთ? ლაპარაკობთ, ჭამთ. ამ შეტყობინებაზე რას ფიქრობ? კიდევ როდის შევხვდებით? ღმერთო ჩემო, კლივლენდ კასტიოსთან გააბი რომანი? ეს არ დამიგეგმავს, უბრალოდ ასე მოხდა და ბოლოს ჩემს მანქანაში სექსი გქონდა. არ გისმენ. და რა ვთქვი? ჩემი ბიჭი. რა ლამაზი ხარ. უმშვენიერესი სინათლეა, გრძნობ? გრძნობ ამ სიმსუბუქეს. მე კი. ღმერთო ჩემო, მინდა რომ შენთან ერთად ვიცეკვო. იცეკვებ ჩემთან ერთად. ჩემი პატარა ბიჭი. დაჯექი? როგორ მიდის ზაფხული ძვირფასო? ბედნიერი ხარ? ხო, ამ ზაფხულს ყველაფერი სხვანაირადაა. ზაფხული იგივე დარჩა. ჩვენ შევიცვალეთ. შენ გარდა არ მინდა რომ შეიცვალო. ჯერემაია, მიშველე. დედას უნდა რომ თმა დამიწნას. ღმერთო ჩემო. რა კარგი მეგობარი ხარ ბელისთვის. ძმასავით. კარგი. დედა, საკმარისია კომენტარები. ვნახოთ შენი შემოქმედება. რას ფიქრობ? მგონი ეს ჩემი საუკეთესო ნამუშევარია. ბელი! თითქოს პიკასოს ჯექსონ პოლოკს შვილი გაუჩნდათ. რა? ღმერთო ჩემო, საშინელებაა. რა ცუდია. აი რატომ არ უნდა მიიღონ მოხუცებმა ნარკოტიკი. როგორ ბედავ? რა უმსგავსობაა? ეს ჩვეულებრივი ეიჯიზმია. დავტოვოთ ეს ცხვირმოუხუცავები და სანაპიროზე გავისეირნოთ. სვიტერს წამოვიღებ. სასიამოვნო გასეირნება, დედა. კარგად. ლუი მე-13 ბანძი მეფე იყო, მაგრამ კარგი კონიაკია. მეგობარო, გადაგვარჩინე. საკმარისად დიდი ხარ იმისთვის, რომ სასმელთან გქონდეს შეხება. ძალიან გთხოვთ, მეგონა ეს კერძო კლუბი იყო. კი, ასეა. ვთამაშობთ თუ რა ხდება? ბოდიში, ჩემმა ცოლმა ამაპეტქა, ჩემი შვილის მასწავლებელმა ისევ დააგვიანა. ჩემი მასწავლებელი მონსტრი იყო. მიხარია, რომ მაგ დღეებმა ჩაიარა. დარწმუნებული ვარ, უმაღლესი ქულა აიღე. ჩემს ფირმაში ერთი პარტნიორია, ჩინელი, მისი ყველა შვილი ელიტარულ ლიგაში მოხვდა. მგონი ეგ ხალხი წიგნებით ხელში იბადება, არა? დადებ? რატომაც არა. ბიჭო, საფერფლე. დიახ, უკაცრავად. ვისი ჯერია? ჩემი ჩამოსვლაა 50. რომ ჩამოხვალ ვნახავ, კონრადი. წამოდი ვიცურავოთ. დედამ ოთახის დალაგება მთხოვა, განსაკუთრებით გუშინდელის მერე. რატომ არავინ მეთამაშება? მერე იყოს. როგორ ბედავენ, რომ მოხუცებს გვეძახიან? მოხუცები არ ვართ. რა სისულელეა? ყოველ შემთხვევაში მე არ დავბერდები. შენ კი ჩამოწელილი ლოყები, კერდი და ჭაღარა გექნება. არა მადლობა. ბეკ. ვხუმრობ. შენ აზიური გენები გაქვს. როგორ ამბობ ხოლმე? 50 წლის აზიელი 40 წლის თეთრკანიანივით გამოიყურებაო. გახსოვს ჩვენი პირველი შეხვედრა? ყოვლის მცოდნე მდიდარ გოგოდ მთვლიდი. ყველაფერი ლორა ეშლის ჰქონდა საძინებელში. ბოლოს და ბოლოს პონი გყავდა, იმიტომ მე მეგობრებოდი, რომ სასაცილო ვიყავი შენთვის. არასდროს გთვლიდი სასაცილოდ. ღმერთო ჩემო, პუტკუნა ვარხვი. ეს კაფე ისევ ადგილზეა. გაზაფხულის არ დადეგები. შესვენებას TikTok-ის თვალიერებაში ხარჯავ? არა, გეგმებს ვაწყობ შეყვარებულთან ერთად. ესენი ყოველთვის ასე ლაპარაკობენ? გირჩევ ყურადღება არ მიაქციო. თითქოს უჩინარები ვართ. აქ ასეა მიღებული, ჯობს მიეჩვიო. არ მინდა ამასთან მიჩვევა. იქნებ ამან გადაგაფიქრებინოს. რა არის ეს? მოიცადეთ, აქ 300 დოლარზე მეტია. დილანდელი ფეხის გირაა.